ახალციხეში საბარგო სადგურის ტერიტორიაზე საკანალიზაციო სისტემის დამონტაჟებისთვის 1 მილიონი ლარია საჭირო. როგორც ქალაქის მერიაში განმარტავენ სამუშაოებისთვის პროექტი და ხარჯთაღრიცხვა უკვე გაკეთებულია. ამ ეტაპზე კი წყალმომარაგების კომპანიისა და ადგილობრივი თვითმმართველობის მხრიდან შესაბამისი თანხების მოძიება მიმდინარეობს. ქალაქის მერი განმარტავს, რომ საბარგო სადგურის გარდა საკანალიზაციო სისტემა ახალციხის ცენტრალურ ნაწილში მთლიანად შეიცვლება. გარდა ამისა 2015-16 წლებში მერია ახალციხის 18 ქუჩის სავალი ნაწილის მოწესრიგებას გეგმავს. აღნიშნულისთვის შესაბამისი 7 პროექტი უკვე მომზადდა და რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროში გადაიგზავნა. პროექტების მიხედვით სარეაბილიტაციო სამუშაოები რაბადის ტერიტორიაზე არსებულ ქუჩებზე ივანე ახალციხელის, მესხეთის, ყოფილი კიროვის, ასევე აბის დასახლებაში, ქუთაისისა და ერევნის ქუჩებზე განხორციელდება. სამუშაოებისთვის ახალციხის მერია სამინისტროდან დაახლოებით 3 მილიონამდე ლარს ითხოვს. თუმცა როგორც ქალაქის მერი განმარტავს, დაფინანსდება თუ არა პროექტები, ეს მას შემდეგ გადაწყდება, რაც სამთავრობოს ხდომაზე აღნიშნული სამუშაოები მერის წარმომადგენელთა მონაწილეობით განიხილება. პროექტები შემუშავებულია და გადაგზავნილია ინფრასტრუქტურის სამინისტროში, ალბათ უახლოეს დღეებში ამ საბჭოზე მთავრობის ხდომაზე იქნება განხილული ეს საკითხები და ჩვენც მიგვიწევენ და მივიღებთ მონაწილეობას ამ განხილვაში. ჩვენს აზრით პროექტები სრულყოფილია და სრულად დაფინანსდება.